Dilam șuidobis sa megoprego. Modica nu-i hilote sitro arceu, anicușin ho da goa interesa. Mie e magalitat zalienta mai interesa arceu, nici ca geteva. Garceva o prezert. Da, eha, hasiat ze momenti ragat ciriti dan da obrundi, da. Ceta, ma urșe guacu, heps mancane bida diana, ma gram arauș, eha, var hasiat ze. Am situis ca în hilvis, dar arăt să ne arăt uțpet ca în hilvis, am aschid de sigur mai bine, acum da, mod iese ca în hilvis, mod i ca în hep tragava ca te ehla. Este gim, ca în hilvis, ci tu arcevani, dau hotese ar, ch, eva, ni, pirueli, pirueli versia, mere, meore versia, ar, ch, e, vani, ar, ch, ev, ani, mesa versia, da, ehla, mod i, es versie bicanui hilot arcin eni vani arcini eva narini narini imit omrom i a in carmodis pritapir imat eba anciul vreva ce guzlia an si daut ovot imit oro anic aseve sit asobgera adan mom dinareos es pat araris narini imit om შევა დარე რომ თქვენიცით დავით ულო და დავით ნარინი რო იყვნენ თუ არ ცდები ერთი არის პატარა ერთი დიდი და ეს პატარა არის და ეხა ბოლო ვერსია რა ანი განვიხილოთ პირდაპირ ჩამოვიდა აქედან ხო აი მოდი პირდაპირ რო განახოთ ეს არის ანი მერე რაე მერე ჩინი mere eni mere vini da gamovida isev ani ai es rogorts kho ekha ra gamodis ani aris tvaris khmerti ak uko chodna aris saciro mravali literaturisa da mitologiisa da saharebisa da qualapris chotna ak saciro tu gesmit chemi khma kargat damtseret ani aris shumerebis enit mtvaris khmerti mere rae aris mzis khmerti kho ra aris mzis khmerti da rae aseve gamoitkmeba tu artsdebi ჩინი არის თვალნათლივ რაღაცის გამოჩენა. ესე იგი გამოვიდა რომ ანი სადა რაეს ჩინი არის რაღაც ამ სიტყვაში, ხო? თვარისა და მზის ჩინი. ენი იცით რაც არის ენა, ხო? ენი არის აი ამ თვარისა და მზის ჩინის ენა. გადავედით. Da, vinit șigni aris. Ho? Argamo uita, ani bani gandoni, ani vini zenitani, da, asta șem de ho? Vinit șigni aris. Eni. Merita emata uku adamiani, da, isev hmerti. Tuaris hmerti. Ce nu-i citrom, zueli, armatuli, religiebi, მრავალ ღმერთიანები იყვნენ, ხო? ზოგი მზის თაყვანი, ზოგი მზეს თაყვანი, მზის თაყვანის ცემელი იყო დღეს დღეობითაც არსებობს მუსულმანურ სამყაროში განშტოება მზის თაყვანის ცემლები არიან სუნიტები და მეორეებს რა ქვიათ სუნიტები და ალევიტები. Აი სუნიტები და ალევიტები ზუსტად დაყოფილი არიან იმით და ერთმანეთში ბრძოლა აქვთ იმით რომ ერთნი ეთაყვანებიან მზეს მეორენი არა და ამიტომ მეორენი ღმერთს ხო სუნიტი ან ახლა სუნიდან მოდის ალბათ მზიდან მოდის მერე ალევიტი ალედან მოდის ან ღმერთიდან მოდის და ისინი ერთმანეთში დაიყვნენ და ერთი ამბავი წიო კი აქვთ
ეხარა შეხება ანის, ანი ასევე მთვარის ღმერთის თაყვანისმცემლებიც იყვნენ. ანუ ჩვენ ისე გვაკავშირებს ჩვენ ეს სიტყვა არჩევანი ღმერთებთან, ხო? მთვარის ღმერთი, მზის ღმერთი, ჩანან ორივე, მერე ენა არის შექმნილი, მერე ჩვენ ვართ შექმნილი და ბოლოს და ბოლოს გადაწყვიტე რა, რომ ვისი თაყვანისმცემელი ხარ ალბათ რა. ეს სიტყვა არჩევანი, ხო? Aris მიმანიშნებელი იმაზე, რომ შენ გაქვს რავალი შემოთავაზება და რომელსაც გინდა იმას აირჩევ. ხდები? მე ესე გავიგე, ამენამ ჩემთან ესე ილაპარაკა. არსებობს ახლა სხვადასხვა თავები, სხვადასხვა როგორც გითხარით რა, მეგობრებო. ჩემი დაკვირვებები არის ზღვაში წვეთი. ხო? ჩემი დაკვირვებები არის ზღვაში წვეთი. ასევე მე ერთი ადამიანი ვარ ზღვაში წვეთი. თქვენ 9 მილიარდ ადამიანში ერთი ვარ, ხო? 9 მილიარდ ადამიანს თავისი თავი გააჩნია, ინდივიდუალურია, ყველა ადამიანი ინდივიდია. ამიტომ მე ვერ გეტყვით იმას, რომ ჩემი მოსაზრება არის თქვენზე აღმატებული. არ არის თქვენზე აღმატებული. ჩემი მოსაზრება არის ერთ-ერთი იმ 9 მილიარდიდან. ერთ-ერთი. და აი ამ ერთ-ერთს აქვს სრული უფლება, რომ იარსებოს. ასევე ნებისმიერ თქვენგანს, რომელიც გამოთქვას აზრს, აქვს სრული უფლება, რომ იარსებოს. ამიტომაც არჩევანი, მეგობრებო, ნახე? აქ მარტო ანიზე არ არის საუბარი და რაეზე არ არის საუბარი. აქ არის ამაზეც, ამაზეც, ჩინზეც, ენაზეც და ადამიანზეც საუბარი. ვინი არის ადამიანის აღმნიშვნელი? რატომ? მეექვსე ასობგერა არის. მეექვსე ასობგერა ქართულ ასომთავრულში. ვინი? ანი, ბანი, განი, დონი, ენი, ვინი. მეექვსე ასობგერა ქართულ ასომთავრულში რიგითი და რიცხვითი მნიშვნელობით, ანუ რიგითშიც და რიცხვითშიც არის 6 და 6. ხო? ანუ ჩვენ მართალია აი ამ 6 6-იანებს. ეშმაკის ციფრს უწოდებთ, არა და სინამდვილეში ადამიანის ციფრი არის ეს. ხორციელი ადამიანის ციფრი არის. ანუ ეს იმ ადამიანის ციფრია, რომელიც შეიქმნა ადამის სახით. რატომ? იმიტომ რომ ადამ კამდონი რო იყო, ხო? კამდონი. ეს იყო ადამის სულიერებაში, რომელიც უკვდავი იყო. და შემდეგ იალდაბაუთი გაჩნდა, რომელმაც მოინდომა აი ამ ადამ კამდონის გამოკეტვა სხეულში. და სწორედ აი ამ 6-6-ის მიმანიშნებელი არის ქართული ასომთავრულიდან ეს ვინი. ეხლა უყურეთ, ი არის მეათე ასობგერა. აი, მოდი ეს რას უდრის ვნახოთ, ვინი. ანი, ბანი, განი, დონი, ენი, ვინი. 6, მერე ინი არის 1. იმიტომ რომ 10 ერთად ითვლება, ნ არის, ნარი არის რომელი ასობგერა? ანი, ბანი, განი, დონი, ენი, ვინი, ზენთანი, ემერვე, ინ, კარლას, მან, ნარ. მე-14 ასობგერა არის ნარი. ანუ თუ დავამატებთ ჰემერვეს და ისევ ინი. ინი შეგვიძლია მოვაშოროთ, იმიტომ რომ ეს დამატებითი არის. ნახე, ი გამოითქმება როგორც ინ და არა ინი. შეგიძლია ინი ყველა ი ყველას ემატება. ანი, ბანი, განი, დონი. ასევე შეგიძლია თქვა ან, ბან, გან, დონ. ასევე შორდება ეს ი და აქედან გამომდინარე ჩვენ გვრჩება ისევ და ისევ 6. ამიტომ გამოდის 6-6-6, რომელიც არის ადამიანის აღმნიშვნელი. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ არჩევანი დაგვიტოვა, ნახე, არჩევანი, რამდენი არჩე მრავალი სახე გვაქვს აქ. პირველად იყო მთვარის ღმერთი. მერე პირველად კი არ იყო მთვარის ღმერთი, არამედ პირველ ადგილზე დგას მთვარის ღმერთი ჩვენ ან ბანში. და უყურეთ, პირველ ადგილზე რო დგას მთვარის ღმერთი, ასობგერა ა, ხო? ასობგერა ა ხო დგას პირველ ადგილზე. თუ პირველ ადგილზე ანი დგას მთვარის ღმერთი, ესე იგი გამოდის, რომ სულ
პირველად ჩვენი ანბანი გვაწვდის ინფორმაციას, რომ სულ პირველად იყო სიბნელე. Შემდეგ მოვიდა სინათლე. Და შემდეგ როდესაც სინათლე რა ე, ანუ რა არის მზე, და როდესაც სინათლე შემოვიდა, ანუ გაჩნდა არჩევანი. Და ჩვენ მოგვეცა ჩინი. Ai amis meșoobit, rais meșoobit, ჩვენ მოგვეცა ჩინი. Ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამაზე ზემოთ აღმატებული არის უფალთა უფალი, რომელიც არის დაუსაბამო და უსახელო, იცოდეთ, მამაზე ციერი, ხო? Მაგრამ ესენი არიან წარმართული ღმერთები, რომლებიც, აი წარმართები, როდესაც იყვნენ ჩვენს ქვეყანაში ადამიანები და საერთოდ დედამიწაზე, გაყოფილი იყვნენ სწორედ აი ამ სხვადასხვა ღმერთების თაყვანისცემით. Da, borot codnas ketili utsodin robas jobiat minda grigol ara arts jobiat minda utsodin roba imtoro kriste geubneba unda itsode qualaperi shen tu qualaperi arts ver gani khmrtobi vlad ekhla ras khsni me khsni sitqa archevans da akedan gamomdinare ras nishnavs me ras melaparakeba sitqa archevani imas ganvikhilav ra chemi versiit shen sheni versia gekneba da sva sva versia ubrad ეხა მე განვიხილავ ჩემ ვერსიას. Როდესაც ანიც გაყავს, რაეც გყავს, ჩინიც გყავს, ენაც გაქ და ადამიანის არსებობ. Ხო, ამ შემთხვევაში შენ გაქ არჩევანის უფლება. Ანუ სიტყვა არჩევანი პირდაპირ მესაუბრა მე, რომ მრავალ რაღაცასთან გვაქვს აქ საკითხი, მრავალ ცოდნარეობასთან, შემეცნებასთან გვაქვს ჩვენ საკითხი და შენ როგორც ადამიანს ღმერთმა მოგცა იმის უნარი და ნება და უფლება რომ აირჩიო რაც გინდა, როგორც გინდა, ისე გწამდეს. Მაგრამ შენ რა თქმა უნდა აი ამ ყველაფრის თავი და თავი აი აქ გვირგვინად ადგას мама ღმერთი. Ხო, мама ღმერთი, რომელიც ქრისტემ გვიქადაგა. Შემდეგ მოდის ქრისტე. აი ქრისტემ ჩვენ გაგვაგებინა ვინ არის мама ღმერთი. Თუ გაგვაგებინ, თუ ვინმე ესმის რა. Და თუ ვინმე გაიგებს ქრისტე რა საუბრობს, შეუერთდება мамას და мама არის ყოვლად აი ამ ყველაფრის მფლობელი. Მიუხედავად ისა რომ მას ფლობელობაში არ სჭირდება არაფერი, მაგრამ აქედან გამოდის ყველაფერი, ხვდები ეს რაც შეიქმნა, აი ეს რაც შეიქმნა. აქედან გამოდინარე სიტყვა არჩევანი. არჩევანი საუბრობს უამრავ რაღაცას. ეხლა ჩემი ცოდნით მე რაც ვიცოდი, ის განვიხილე, თორე სხვა ადამიანები არსებობენ, რომელიც ვიცი რომ ისინი კიდე უფრო დეტალურად განიხილავენ ამ საკითხებს, რომელთაც აქვთ უფრო დეტალური ცოდნა, რა თქმა უნდა. Da, უფრო დეტალურ ცოდნაში ჩადიან და უფრო დეტალურად ეცნობიან აი ამა თუ იმ საკითხებს ჩვენი ლაზარეს მეშოობით. Ასე რომ მეგობრებო, ეს იყო დღევანდელი ჩემი განხილვა, სპონტანური განხილვა არჩევანის და გირჩევთ, ანუ თქვენს გაქვთ არჩევანი, ნებისმიერ თქვენგანს არჩევანი არის სიტყვა, რომელიც გეუბნება, შენ უნდა იცოდე უამრავი რამ. ყველაფერი, რაც ღმერთისგან გამოდის, ანუ мама ღმერთისგან გამოდის, ყველას უნდა იცნობდე და ყველაფერს უნდა იცნობდე, რომ შენ გქონდეს არჩევნის უნარი, არჩევნის გაკეთების უნარი. Და თუ კი შენ გაქვს არჩევნის გაკეთების უნარი, მაშინ შენ შეგიძლია აირჩიო სინათლე ან აირჩიო სიბნელე. თუ შენ სიბნელეს არ იცნობ, სინათლეს ვერ აირჩევ, შენ ხარ ავტომატურად ვარდები იმ მდგომარეობაში, რომ არჩევნის წინაშე არ დგები და ღმერთმა სწორედ არჩევანი მისცა ადამსაც და ევასაც და სწორედ ეს არის ჩვენი დავალება, რომ გავიგოთ, პასუხისმგებლობა ავიღოთ ჩვენს თავზე და არა მივანდოთ ღმერთს, რომ აი ღმერთმა გადაწყვიტოს, შევჭამოთ თუ არ შევჭამოთ. Არა, ღმერთმა მოგცა შენ ეს ნება და უნარი, რომ შენ თავად უნდა აირჩიო, გინდა თუ არ გინდა ჭამა, ხვდები და შენ თუ ამას უარყოფ, აი როგორც ახლა ვლადიმი მითხრა, რომ ბორო ცოდნას კეთილი უცოდინრობას ჯობიაო. Არა, კეთილი უცოდინრობა, იცი რა არის, მოდი ესე ვთქვა, რა თუ ადამიანს მოთხოვნილება აქვს ცოდნის
გაღრმავების და თავს ეუბნება რომ არა არა არ მინდა არ უნდა ვიცოდე არ უნდა ვიცოდე მაშინ ცოდავს და თუ ადამიანს მოთხოვნილება არა აქვს ცოდნის გაღრმავების მაშინ რომ დააძალოს თავის თავს ხო ესეც ცოდვა არის ამიტომ რა დონეზეც შენი სული მოითხოვს იმ დონის სწავლა არის საჭირო ხდებით შენი სული თუ მოითხოვს ცოდნას უნდა ისწავლო თუ არ მოითხოვს არ უნდა ისწავლო არც პირველ შემთხვევაში არ უნდა დააძალო შენ თავს რამე ან აუკრძალო ან მეორე შემთხვევაში არ უნდა დააძალო ან აუკრძალო ასე რომ მეგობრებო ეს არის ჩემი ირჩევა თქვენდამი იყავით თქვენი თავის ერთგულნი იმიტომ რომ ღმერთმა მოგცა თქვენ არჩევანის გაკეთების უფლება და არჩევანი არის სწორედ ის რომ იცოდე ისიც რომ არსებობს ანიც რაიც ჩინიც ანიც ვინიც და მე რა შემ გადაწყვიტო რა არის ეს ანი რა არის ეს რაე რა არის ეს ჩინი რა არის ეს ენი და ვინი ვინ ხარ შენ ოკეი წავედი ხოლმე